ვიყოთ. როგორ ბრძანდებით? რა ვიცი. ვებრძვი ამ საშინელ დაავადებას. ვთვისწყალობით ყველაფერი კარგად იქნება. მადლობა, რომ გვერთვებით სტამბოლიდან, სადაც თქვენ მკურნალობთ კვლავაც ამდენი წლის მანძილზე. და მადლობა ჩვენს საგარეო საქმეთა სამინისტროს, ქალბატონ მინისტრს, ასევე საგანგებო დავალებათა ელჩს ბატონ კახა სიხარულიძეს და სტამბოლში ჩვენს გენერალურ საკონსულოს ბატონ კონსულს, ყველა თანამშრომელს, ვინც თქვენთან ეხლა არის და ჩვენს საელჩოს თურქეთის რესპუბლიკაში და ასევე იმ კლინიკას, სადაც თქვენ მკურნალობთ, ვინაიდან ყველა ამ ანადოლუ, რომელმაც ყველამ ამ ადამიანმა მიიღო მონაწილეობა იმაში, რომ დღეს თქვენ სხდომაზე ამ ფორმით გამოცხადებულიყავით. ბატონო გია, თქვენ გასაგებია, რომ ცნობილი დიდი მსახიობი ბრძანდებით, მაგრამ რა თქმა უნდა, ამ სამსახიობო საქმიანობასთან დაკავშირებით არ მოგიწვიეთ თქვენ ჩვენს სხდომაზე. თქვენ ჩვენს სხდომაზე ბრძანდებით იმიტომ, რომ იმ დროს, როდესაც ქვეყანას სერიოზულად გაუჭირდა და სააკაშვილის რეჟიმმა დაიწყო მიზანმიმართული განადგურება ჩვენი ერის, ყველაფერი იმის, რასაც ქართული ტრადიცია და ქართველობა ჰქვია, ანგრევდა ინსტიტუტებს და ამ დროს გვეუბნებოდა მე ვარ ფუძემდებელი ქართული სახელმწიფოსი და პირიქით ვაშენებო და ვხედავდით, რომ ანგრევდა. თქვენ ჩაერთეთ პოლიტიკურ ბრძოლაში და იყავით ერთ-ერთ მოწინავე ფრონტზე ამ ბრძოლის. დღეს ჩვენ ვიხილავთ 26 მაისის გამთენიის და ღამეს 25 მაისისა, სადაც თქვენ იმყოფებოდით როგორც მაშინდელი სახალხო კრების ერთ-ერთი ლიდერი, შეფიცულთა რაზმის ხელმძღვანელი და აქტიური ადამიანი პოლიტიკურად. რატომ იბრძოდით, რამ გაიძულათ, რომ თეატრიდან გამოსულიყავით, ასე ვთქვათ, და გებრძოლათ იმ რეჟიმის წინააღმდეგ და ქრონოლოგიურად როგორ წარიმართა ის ღამე და რით დასრულდა და რატომ გაქვთ დღეს, როგორ თვლით თქვენ, ასეთი მძიმე ჯანმრთელობის პრობლემები? ყოველივე ამაზე რომ გვესაუბროთ, თუ შეიძლება. დიდი მადლობა ქალბატონო თეა, რომ მომეცით საშუალება ყველას ბატონობო, დიდი მადლობა თქვენ რომ ისმენთ. ქალბატონო თეა, ერთი მინდა დავაზუსტო, რომ მე კი ვიყავი ქუჩაში, სულ ვიბრძოდი ყოველთვის, რაც აწუხებდა ჩემს ქვეყანას, მაგრამ სპექტაკლებს არ ვაცდენდი არც მაშინ. და აქტიურად მონაწილეობდი ჩემს, რაც იყო, რა ქვია, რეპერტუარში აქტიურად ვიყავი ჩართული. ისე რომ სპექტაკლები არ გამიცდენია ჩემი მოქალაქეობრივი პოზიციის და ბრძოლის გამო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხანდახან დღეს ითვლება, რომ შეიძლება მიატოვო საქმე, რაშიც იღებ ხელფასს და ებრძოლო გაუგებარ რაღაცა ყოველთვის თეატრში მოდის ყველანაირი მაყურებელი, ყველა პოლიტიკური შეხედულების გემოვნების, არ არის იაფი ბილეთები, ნუ მე ესე მიმაჩნია და როდესაც ადამიანი ბილეთს იღებს, მოდის შენს სანახავად, შენ არა გაქვს უფლება, რომ ჩემი თუნდაც რომ გაიფიცო. ძალიან მართალიც რო იყო ჩემი ქვეყნის წინაშე, რომ მე იმ ადამიანებს უღალატო. დავამთავრებ სპექტაკლს, სავალ მერე და ჩემი სამოქალაქო პოზიცია რაც არის და ჩემი ბრძოლა რაც არის, იმას შემდეგ გავაგრძელებ. ესე იგი, თქვენ პოლიტიკურ ბრძოლას აწარმოებდით ისე, რომ აგრძელებდით სპექტაკლში თამაშს და პროფესიას, თქვენს პირველად პროფესიას სცემდით პატივს. მადლობა, რომ ეს დააზუსტეთ. გისმენთ. დიახ. ქალბატონო თეა, ეს ყველაფერი, ესე იგი, 2010 წელს შეიქმნა სახალხო კრება, მანამდეც იყო ეს მოძრაობები 2005 წლიდან, ნუ უკვე გაუსაძლისი გახდა ეს ყველაფერი და ჩემი პირადად, ასევე იმ ადამიანების, ვინც ჩართულები ვიყავით სახალხო კრების, რა ქვია, ცხოვრებაში, უმრავლესობა არაპარტიულები ვიყავით. თან უმრავლესობა ისეთი ვიყავით, საერთოდ არასოდეს არ ყოფილვართ არც ერთი პარტიის წევრი და არც შემდეგ. იქ რა თქმა უნდა იყო პარტიული კომპონენტი, ქალბატონი ნინო ბურჯანაძის პარტია იყო მაშინ დემოკრატიული მოძრაობა, რომელიც გვეხმარებოდა აი ტექნიკურად, იმიტომ იმათ გამოცდილება ქონდათ, იმიტომ ჩვენ ეხლა ეს ხალხი, რომლებიც შეშფოთებული გადარეულები ვიყავით, რაც ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში და ეხლავე დავაკონკრეტებ, რა იყო. პირადად ჩემი მოტივაცია, როდესაც შევუერთდი სახალხო კრებას და საერთოდ საპროტესტო მოძრაობას ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ და იმ ადამიანებისაც ალბათ, ვინც ჩემს გვერდში იყვნენ ჩემი კოლეგები იმ პერიოდში. პირველ რიგში ეს იყო მედია თავისუფლება, არ არსებობდა ტელევიზია. არ არსებობდა ტელევიზია, იყო დატერორებული მედია სივრცე და საერთოდ პრესას შეზღუდული იყო ძალიან და ნუ მედია სივრცე ხა საქართველოზე არ ვრცელდებოდა არც ერთი პატარა მაესტროს ქონდა რაღაც თბილისის რამდენიმე უბანში გადაიცემოდა და ნუ რაღაც კავკასია რაღაცას იმაშოვებდა. შემდეგ ბიზნესის თავისუფლება და ბიზნესის ტერორი, რაც ხდებოდა. მე ვუსმენ ხოლმე თქვენს სხდომებს და ნუ აი წარმოუდგენელი რამ ხდებოდა და დღეს ეხლა ბიზნესმენები პირდაპირ პარტიებს ქმნიან და აფინანსებენ და ჩვენთან აი ჩემმა მეგობარმა 40 ხაჭაპური მოგვიტანა მაშინ 2011 წლის გამოსვლებზე და მეორე დღეს მანქანა წაართვეს, 9 თვე ვიღაცა ქალბატონი დადიოდა მისი მანქანით, ვიღაც ძელოვანის მეუღლე. 40 ხაჭაპურის გულისთვის. ამაზე აღარა მაქვს და ეს ნუ ბიზნესთან დაკავშირებით აი ეს ჩვენი პროტესტი. შემდეგ რაც ხდებოდა სასამართლოში, ხო განაჩენები, გამამართლებელი განაჩენების არ არსებობდა, თითქმის არ არსებობდა. თავისთავად და ეს ჩვენგან წასული სტრასბურგის სასამართლოებში როგორი იყო საქართველოს ამტყუნებდა ყოველთვის სტრასბურგის სასამართლოები, იმიტომ მისთანა უსამართლო სასამართლო ქონდა, ამას სასამართლო არ ერქვა. შემდეგი რაც იყო კიდევ თავისთავად ის იყო არჩევნების თემა. მაშინ საარჩევნო სიებიც არ არსებობდა და ჩვენ ვითხოვდით, რომ ეს საარჩევნო სიები უნდა შედგეს, რომ არჩევნები შემდეგ რომელი სიით ვატარებთ არჩევნებს? ჯერ ერთი საარჩევნო კანონმდებლობას გასაუმჯობესებელი იყო. ეს ყველაფერი მერე თავის დროზე ნელ-ნელა დაიხვეწა. რა თქმა უნდა, ეხლაც კიდევ იხვეწება. იმიტომ იდეალური ხო არაფერი არ არის. აი ამ ყველაფრის გამო, ნუ სოციალური პრობლემები ისინი და ყველაზე დიდი რაც იყო პროტესტი პირადად ჩემი და ჩემი მეგობრების გარშემო ვინც ვიყავით. ეს იყო რომ 2008 წელს დამანგრეველი ომის თავიდან არაცილება და ახალგორის დაკარგვა, რომელიც საერთოდ არაფერ შუაში არ იყო იმ ყოფილ ცხინვალის რეგიონთან და დალის ხეობის, რომელიც რაც საქართველო არსებობს დალის ხეობა, ნუ საქართველო ქართველის გარდა ეთნიკურად ქართველის გარდა იქ არავინ არ ყოფილა დალის ხეობაში, კოდორის ხეობას დაარქვეს ზემო აფხაზეთი და ნუ მერე გავატარეთ. რა თქმა უნდა, აი ეს 2008 წლის დამანგრეველი ომის შედეგების გაპროტესტება, რა თქმა უნდა, რომელსაც დაარქვეს რამდენიმე ესა ქვის გორა თუ რაღაც რამდენიმე სოფელი და ქვის გორაკები დავარქვეთ. აი ეს ყველაფერი იყო მიზეზი იმის გამო, რომ შევიკრიბეთ სამოქალაქო, მოქალაქეობრივად აქტიური ადამიანები, ეს იყო ხელოვანი ხალხი, მეცნიერი ხალხი, სპორტსმენები, საერთოდ ისეთი აი საზოგადო ადამიანები, რომლებიც მთელი ცხოვრება რაღაც უკეთებიათ თავის ქვეყნისთვის და რაღაც სახელი ჰქონდათ და ეთქმოდათ ერთი ორი სიტყვა და ნუ პატრიოტული, ჩვენ გამაერთიანებელი იყო პატრიოტული აი ეს გრძნობა, რომ ჩვენი ქვეყნისთვის გვინდოდა ესა, თორე არავის მომავალში ახლა თქვენც იცით მოგეხსენებათ, რომ ჩემ ცხოვრებაში არასოდეს არც თანამდებობამ მდომებია მე და არც ყოველთვის უარს ვამბობდი დეპუტატობაზეც იმაზეც, იმიტომ არ არის ეს ჩემი საქმე. მე გადასარევი პროფესია მაქვს, არ მიწყიდოთ ბატონებო და ქალბატონო, რომ თქვენს უკეთესი კარგი პროფესია მაქვს, რა თქვენი პროფესია ძალიან საჭირო არის. მაგრამ მე ჩემი პროფესია მინდა, მე ჩემი ქვეყანა მიყვარს. და ამიტომ იყო ეს ჩვენი ეს შეკრება და ნუ აი მე მოусმინე ცოტა ქალბატონ ნონას სანამ და მართლა აი არაფერს არ იმაშვება, აი სულ ვცდილობდით, რომ ყველა ადამიანის მიმართ მიგვეტანა ჩვენი სათქმელი, არავის თავზე არ ვახვევდით ამას. იმიტომაც ეს სახელი იმიტომ მოვიგონეთ სახალხო კრება, რომ ადამიანებს ჰქონდათ პროტესტი ყველგან, ყველა რეგიონში, ყველა რაიონში. სხვადასხვა თაობის ადამიანებს სხვადასხვა სატკივარი ჰქონდათ და აი ეს თანამოაზრეებივით შევიკრიბეთ რა, ნუ იცვლებოდა სახალხო კრების, რა ქვია, შემადგენლობა, ნუ ვიღაცები გავიდნენ, ვიღაცები შემოვიდნენ, და ეს ყველაფერმა მიიტანა იქამდე, რომ 21 მაისს ჩვენ უკვე გამოვედით გასაპროტესტებლად ამ ყველაფრის, რაღაცა პერიოდი ვიყავით ტელევიზიასთან ვიდექით. და შემდეგ გადმოვინაცვლეთ პარლამენტის წინ. აი ესე მოვედით 25 მაისის ღამემდე და პირდაპირ გაცხადებული ქონდა რა სურვილები ქონდა. უკვე 25 მაისს, როდესაც გადმოვინაცვლეთ ჩვენ პარლამენტის წინ, იქ დაემატა კიდევ ერთი ჩვენი კატეგორიული მოთხოვნა,. რომ იმ პრეზიდენტმა, რომელმაც ვის გროვები დაარქვა ჩვენს დაკარგულ ტერიტორიებს, თალის ხეობა უძველველად დაუტოვა ოკუპანტებს, რომლებმაც ცხედრებიც კი არ გამოიტანა ბრძოლის ველიდან, რომ იმ მხედართმთავარს არ ქონდა სამხედრო აღლუმის ჩაბარების უფლება. აი ეს იყო ჩვენი მოთხოვნა უკვე 25-დან, რაც დაემატა. და ჩვენ ვთვლიდით, რომ ეს იყო სახალხო ზემი, უნდა ყოფილიყო იქ სეირნობა, ადამიანების მისვლა, მოსვლა, გამოთქმა თავიანთი აზრის და რა თქმა უნდა, ზეიმი რადგან არის კონცერტი და გიასთან, გაჩეჩელაძესთან, ნუ მას უნდა ჩაეტარებინა კონცერტი, კიდე სხვადასხვა ჯგუფები, რომლებიც მიიღებდნენ, სპონტანურადაც იქნებოდა ეს რაღაცა და მართლა სახალხო ყოფილიყო, ოღონდ ტკივილიანი. იმიტომ რომ რა გვეზეიმება, როდესაც მართლა დაკარგული გვაქვს ტერიტორიები და ამდენი ადამიანი ტოლვილად იქცა თავიანთ სამშობლოში. მაგრამ ნუ ახლა ქვეყანა არის და ნუ რაღაცა 26 მაისი ნუ ჩვენ დამოუკიდებლობის დღე არის და უნდა აგვენიშნა, ოღონდ არა სამხედრო კომპონენტით და წაგებული მხედართმთავრის მიღებული იმითი აღლუმით. აი ეს იყო უკვე 25-ში რაც დაემატა ეს მოთხოვნას. აი ესე მოვედით 25-მდე, 26-მდე. კი ბატონო, მადლობა. ამის შემდეგ როგორ განვითარდა მოვლენები? თქვენ სად ბრძანდებოდით? ქალბატონმა ნონამ აუხსნა საზოგადოებას და მათ ვინც არ იცის, რომ სცენა იდგა რუსთაველის კინოთეატრის მხარეს, რომ არანაირი მოწოდება პარლამენტში შევარდნისკენ, გადატრიალებისკენ, ან მსგავსი არ ყოფილა. ეს დადასტურებულიც არის, რომ მშვიდობიანი აქცია იყო, ამას სასამართლო განაჩენებიც ადასტურებს. და თქვენ სად იყავით ამ დროს და როგორ განვითარდა შემდეგ მოვლენები და რით დამთავრდა 26 მაისის დილა? აი ახლა მოგიყვებით ამ ამბებს. ეს ყველაფერი დაიწყო უფრო ადრე, 21-შივე დაიწყო რეპრესიები. ვიღაცეები დააპატიმრეს 21-ში, უკვე 21-ში, მანამდეც. წართმევა იმისა, რომ აი ლეიბები და ისინი, რა ქვია, პლედები გვინდოდა გვეყიდა, ეს რაც ვიყიდეთ, ესენი წაართვეს ჩვენს მეგობრებს. მანქანების წართმევები და დაყადაღებები, ეს უფრო ადრე დაიწყო. 25-მდე, რა თქმა უნდა, და 21-ში განსაკუთრებით. შემდეგ ტელევიზიასთან როდესაც ვიდექით, იქაც იყო თავდასხმები. ლოკალური პროვოკაციები, რომლებსაც ვცდილობდით, რომ არ ავყოლოდით ჩვენ, იმიტომ რომ რაში გვჭირდებოდა ჩვენ ეხლა დაპირისპირება იმასთან. ჩვენ პირიქით სულ ამას ვიძახდით, რომ ეს არის მშვიდობიანი აქცია, მშვიდობიანი და გვინდოდა რომ ადამიანებს არ ქონოდათ არავითარი, იმიტომ რომ იქ ასაკიანი ხალხი იყვნენ, ახალგაზრდები, ბავშვებიც მოდიოდნენ რაღაცა და ეხლა ადამიანს როდესაც აქვს განცდა, რომ აქ შეიძლება რაღაცა ჩხუბი ატყდეს და თავპირისწვევა და რაღაცა შეეშინდებოდათ მოსვლა. ამიტომ ჩვენსავე ინტერესში იყო ესა, რომ ყოფილიყო ეს მშვიდობიანი, რა თქმა უნდა და სახე. თუმცაღა არ თავდებოდა ეს პროვოკაციები. ჯერ კიდევ ტელევიზიასთან დგომის წინ. შემდეგ როდესაც გადმოვინაცვლეთ და იმ დღეს იყო საშინელი ამინდი, საშინელი წვიმა, ქარიშხალი, შეკაქუხილი, არ გაჩერებულა რა. ეს ხალხი იდგა, არ იზრეოდა, თავისთვის იდგა და როდესაც გვითხრეს, რომ უნდა დაიშალოთო, ჩვენ ხალხს მივიმართეთ. რომ რა ვქნათ, აი ესე მოვიდა წარმომადგენელი 10 წუთით ადრე, 12 საათი და 15 წუთით, რაღაცა ესე და უნდა დაიშალოთო. და ჩვენ ხალხს მივიმართეთ, რომ ჩვენ არავინ არა ვართ, ამ ხალხმა აგვირჩია ჩვენ ამ ლიდერებად, თორე ახლა ლიდერებად ეხლა ის კი არ დაუბადებულ ვართ და კი არ იმას გვიქნია, რომ არჩევნები და რა. ამ ხალხმა მოინდომა, რომ ჩვენ ყოფილიყავით და რადგან ამ ხალხის არჩეულები ვიყავით, ჩვენ მივიმართეთ ხალხს, რომ რა ვქნათ. კატეგორიულად წინააღმდეგი იყო, ვინც იქ ვიდექით. აი ამ წვიმაში და ქარიშხალში და ჭექაქუქულში, რას ქვია დავიშალოთ კაცო. და უცბად დაიწყო ეს ყველაფერი, ოღონდ დაიწყო ყველა მხრიდან. ყველა მხრიდან, ესე იგი, ჩვენ როგორც თქვენ ბრძანეთ, ვიყავით კინო რუსთაველის ცოტა გვერდზე, წინ იყო ეს სცენა. და ეხლა მოგახსენებთ, რომ გვერდზე ეხლა შენობა არის იქ აშენებული და იქ იყო სამშენებლო ორმო. ვებერთელა ერთი 12, 14 მეტრის სიღრმის, რომელსაც რუსთაველის პროსპექტიდან ყოფდა ღობე, ჩვეულებრივი ხის უბრალო ღობე. ჩვენ თავიდანვე, როდესაც დაიწყო ეს შემოტევა ყველა მხრიდან, აბსოლუტურად, ზევიდან, გვერდებიდან, ქვევიდან,. ამ ჩვენს ხალხს, ესე იგი, უყვიროდით, რომ პარლამენტისკენ არა, აქეთკენ წამოდით, აგერ რომ არ ყოფილიყო იმიტაცია, რომ აი ეს ხალხი პარლამენტში შედიოდა ან რაღაცა, რომ აი პარლამენტისკენ რომ არ მივეყარეთ. აქეთ, მაგრამ შემდეგ გაჩნდა ეს ისა, მე გამახსენდა რომ ის ვებერთელა ორმო რო იყო, ეს ხალხი, რომელიც ნუ თავს იცავს და რომელიც ყოლვილები არიან, ილტვიან ხო ამ ძალოვანი სტრუქტურებისაგან, რო გადანგრეულიყო ის ყობე, იქ იქნებოდა უამრავი მსხვერპლი, რომელიც დაბრალდებოდა ის ორგანიზატორებს, დაბრალდებოდა ისევ თავიანთ ხალხს, რომ აი ესეც მოხდა და გადაინგრა, ჩვენ რა შუაში ვართ. თუმცაღა მსხვერპლი როგორ არ იყო და შემდეგ თუ შეიძლება თქვენ ნებართვით დაუბრუნდები მსხვერპლის თემას. ამიტომ ჩვენ ვცდილობდით, რომ რამენაირად ამ ღობედანაც აგვეცილებინა ეს ხალხი და დაბნეულობის მომენტიც არის, რა თქმა უნდა, ეხლა ნუ ქალბატონები იყვნენ, ასაკიანი ხალხი იყვნენ, ახალგაზრდები, ნუ მამაკაცებიც და მაშინ იყო, რომ აი რამენაირად ამ ღობესთვის მოგვეშორებინა და იმიტომ მოხდა რუსთაველის თეატრის რუსთაველის კინოთეატრში ხალხის შესვლა. და აი იქ იყო, რომ მერე მოაქციეს ხალხი იმაში, ვინც ვიღაცები, ნუ ალყაში იყო მოქცეული და თუ დაჭერები იყო იქა და რაღაცა და აი ესე აღმოვჩნდით რუსთაველის კინოთეატრში. შემდეგ იყო ესეთი რამ, რომ რუსთაველის კინოთეატრიდან გასვლაც ვერ მოვახერხეთ, იმიტომ რომ აი გვერდზე მუზეუმსა და კინოთეატრს შორის ქუჩა რო ამოდის, იქაც პოლიცია იყო და იქიდანაც ვერ გავიდოდით და ნელ-ნელა აი მე პირადად სადაც ვიყავი, მე ხო არ ვიცი ვთქვათ რაც არ მინახავს იმაზე როგორ ვილაპარაკო, მაგრამ აი ეს რაღაცა დიდი ნაწილი ნელ-ნელა ზევით-ზევით ავდიოდით კინოთეატრის სართულებზე და შემდეგ აღმოვჩნდით რაღაცა ვერანდასავით აქვს კინოთეატრ რუსთაველს, რომელიც გადადის აი მუზეუმის მხარეს და აქეთ კიდე საცხოვრებელი სახლები არის, აი ეს ორსართულიანი პატარა სახლები და რაღაც. ვინც ახალგაზრდები იყვნენ და რაღაცა იქ გადახტნენ იმ სახურავებზე, ზოგმა ფიცარი გადო რაღაც, მაგრამ ეს ფიცარი მერე გატყდა და საშიში გახდა იქით გადასვლაც. და რამდენიმე კაცმა გავრისკეთ და იმ ჭექაკუხვილის დროს იქ რკინის კიბე აუყვება თვითონ შენობას. და იმ რკინის კიბეს სამნი ავედეთ. ამ ჭექაქუხილში, რომ არ დაგვცემოდა მეხი იმ რკინაზე და ამ სისველეზე და იმაზე და შევძვერით სხვენში, კინოთეატრის სხვენში. და ვიფიქრეთ, რომ ნუ აი გადავრჩით ეხლა დაჭერას და რაღაც ჩვენი მოკლე ხო და აი ეხლა მე საიდან ავალ ამ ყველაფრის შემსწრე. იმ სხვენში ამოდის საჰაეროები, სადაც ის კი ტრიალებს ვენტილიატორი თუ რაღაცა, მაგრამ აი ესე რაღაც მონაკვეთებს მე დარბაზში რაც ხდებოდა, ვხედავდი ზევით, სხვენიდან. და იქ იყო საშინელი, იმიტომ კი მე ვერც საიდან მივხვდი, რომ ეს ისინი არის საჰაეროები. იმიტომ რომ სხვენში ვართ თითქოს და რაღაცა საშინელი კივილ-წივილი ისმის. საიდან ამ ხმებით მივადექით და მივაგენით იმას, ამ მრგვალენებს, საიდანაც ჩავიხედეთ და ვხედავთ რაც ხდებოდა ქვევით. ხალხი ყავდა ჩაყრილი რიგებს შორის და დარბოდნენ ამ ხალხს, დარბოდნენ. იამეებით, ჯოხებით. და ნუ მაგათ ჰქონდათ მაშინ ეგეთი ისა, ნუ ჯერ კიდევ 2007 წელს შემოიღეს ესა. ძალიან დიდი ბოდიში უკაცრავად ეხლა საზოგადოებას გვისმენს, მაგრამ თქვენც ხო იცით ესა და უკაცრავად ქალბატონო თია თუ ბადრის რა, აი მაშინ დაიწყეს. გახსოვთ ალბათ ეგ ბადრის რა და ვინც არ იტყოდა, შენ აი იქ იყო ეგეთივე მდგომარეობა. ნინოს რა და ვინც არ და ურტყავდნენ და დარბოდნენ ამ იმაზე და შემდეგ დაიწყეს ხალხის ნელ-ნელა ესე ჯგუფ-ჯგუფად გაყვანა ამ დარბაზიდან. ადებდნენ იმებს რაღაცა პლასმასის ისინი იყო ბორკილები, რომელიც საშინელება იყო იმის მერე მარჯვენა ცერა თითი ჩემი არ მუშაობს, თუ რაღაცა ჩამიჭრა ეტყობა მყესი თუ რაღაცა და ნუ ის საშინელი ტკივილის მომტანი იყო პატარა განძრევაზე საშინელი ტკივილი. აი ამ იმებით დაიწყეს ხალხის გამოყვანა. შემდეგ უკვე ზევიდან ვხედავდით ჩვენ რომ მოდიოდა ეს მანქანები და ეს წვიმის წყალში ამ გუბეებში სისხლში დაყრილი ხალხი ხელებში შეკრულებული და ნელ-ნელა რომ იყავ. აი ეგეთი ამბავი იყო და შემდეგ მივხვდით რომ ერთ-ერთმა თქვა რომ აქ მე მგონი ეხლა ესენი ჩაატარებენ ვაღლუმსო და ცუდად არის ჩვენი საქმეო და მე ახლა არ ვიცოდი და რატომ მეთქი და. აქ რადგან მოვლენო ხელისუფლება და პრეზიდენტი და ისინი შემოვლენო სნაიპერებიო თუ რაღაცა და პირდაპირ გვესვიანო რა და აქედან უნდა წავიდეთო. და ისევ ამ წვიმაში და იმაში რო გონია რომ უკვე ნელ-ნელა ეს ხალხი გაიყვანეს პოლიციას თითქოს არ არის, ჩამოვძვერით ისევ ამ რკინის ძალიან მაღალი 15 მეტრი მაინც იყო სიმაღლის კიბე. ჩამოვძვერით და ვაპირებდით გადასვლას იმ გვერდზე საცხოვრებელ რა ქვია სახლებს, სახურავზე და იქ სამერცხლურიდან გვინდოდა რომ რამესნაირად დავმალულიყავით სანამ. იმიტომ რომ ხედავდით რასაც უშვებოდნენ ხალხს რა. ხელებს შეკლულ ხალხს ურტყავდნენ. დავარდნილებს ცებდნენ ფეხებით. და რო გადავძვერით, უკვე იმ სართულზე ვიყავით, თურმე არსად წასულები არ იყვნენ, თურმე ესე აგროვებდნენ რაღაცა, უცბად გაგვანათეს რაღაცა და დავნებდით იმასთან, ხელები აცდეთ, გადმოდით, დამაპატიმრეს, დამადეს ისე, ჩამიყვანეს. რო ჩამიყვანეს უკვე ფოიეში, კინოთეატრის ფოიეში ეყარა ჯერ კიდევ ხალხი. ვაპატიეთ, მაგრამ ზოგი აი თავის შარტში. სისხლში, თავგაჩეხილები, რატომღაც სულ ყველას თავები გაჩეხილები ქონდა. აი საშინელი ის იყო მდგომარეობა. გამომათრიეს გარეთ. უკვე რუსთაველზე. რაღაცა ბრძანება მიუვიდათ, რომ ჩასვითო ორბელიანზე მიიყვანეთო, რო ჩამსვეს რაღაც მანქანაში ორბელიანზე არაო, წაიყვანეთ ესე გარდაბანშიო. მივხვდი, რომ თვითონ ეს მილიციონერები არა თბილისელები იყვნენ, იმიტომ რომ მძღოლმა არ იცოდა გარდაბნის გზა და მე ვასწავლე მერე გარდაბანში როგორ წასულიყო. მივხვდი, რომ რაიონებიდან ყავდათ ჩამოყვანილი. 6 კაცი ვყავდით აი ამ მიკროავტობუსში, რომელშიც მე ვიყავი, ექვსნი ვიყავით. და როცა გვიყვანეს წინა იმასთან ფანჯარა, ნუ სკამზე იჯდა ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც იხჩობოდა ხვერით. თანხოსისველები ვართ აბსოლუტურად სულ ყველა. ხო და ამ ბიჭმა სთხოვა, ნუ ხელებშეკულები ვართ ჩვენ და ვერ იმაშვებით და ფანჯარა ეგება დამიკეტოთ. რა იყო, შეგცირდაო და გაუღეს ეს ფანჯარა. ნუ აი გავგიჟდი, მეთქი რას უშვებით რა, პატარა ბიჭია ხო. აი ესე ჩაგვიყვანეს ეს სველი ხალხი აბსოლუტურად სველი, იმიტომ მთელი ღამე ამ წვიმაში და იმაში ნამყოფი ხალხი, ეს გაღებული ფანჯრებით ჩაგვიყვანეს გარდაბანში. მერე იქ მოუვიდათ ბრძანება, რომ არაო გადმოიყვანეთო სამმართველოშიო. მერე გადმოგვიყვანეს უკვე დიღომში, დიღმის სამმართველოში და რო შემიყვანეს იქა, აი ესე მთელი ეს დიდი ფოიე არის და დერეფნებში და ეს ხუთ-ხუთი, ექვს-ექვსად აი ესე ყავდათ დაყენებული ეს ჩვენი დაპატიმრებული ხალხი, იქ ნახე ყველანი ჩვენები, ვინც იყვნენ დაპატიმრებულები და დაიწყეს გაყვანა სართულების მიხედვით. მე მგონი თუ არ ვცდები, ან მეოთხე, მეხუთე, აი მეოთხე, მეხუთე სართულზე, ან მეხუთე, მეექვსე სართულზე აყავდათ ეს ხალხი, აი ესე ხუთ-ხუთი, ექვსი-ექვსი კაცი. მეც ამიყვანეს და რო გამომიყვანეს ლიფტიდან, უცბად აი რაც მივხვდი იყო, რომ ეს კედლები, დერეფნები იყო სულ სისხლით შეღებილი და აი იმეებში დერეფნის ადგილები იყო რაღაცა, სადაც რაღაცა გროვები იყო და რო გამატარეს ამ გროვას და რო ხედავ ტანსაცმელი, სისხლიანი ტანსაცმელი და აი რა ქვია ბინტები სისხლიანი და ცხვირსახოცები და ესენი ესე გორა-გორად იყო და კედლები იყო რატომღაც სულ სისხლით, აი ესე თითქოს აი საღებავით, აი ესე ჯაგრისით რო გაუსვა ამ კედლებს. და ოთახებში გამოდიოდა საშინელი ხმები, საშინელება. რას უშვებოდნენ იქ ხალხს არ ვიცი. რამდენიმე ჩემი ვიცანი ვინც გამოიყვანეს, ნუ აი გაუბედურებული კი არ გამოდიოდნენ ეს ხალხი, აი ეს იღლიებში ეკავათ ამ მილიციონერებს და აი ესე მოყავდათ, მოასრიალებდნენ ეს გათიშული ხალხი, სულ სისხლებში სულ ყველა. აი ესეთი ამბავი იყო, აი კიდევ ერთს ვიტყვი, რომ აი რაც საშინლად იმას მიქნა, უკვე იმაში, რა ქვია, კამერაში ვარ რა და მარტო ვიყავ თავიდან. და მოვიდნენ რომ ისაო თქვენიანები არიან, ვითომ სხვა ჯიშის ხალხი ვარ, სხვა რასის ხალხი ვიყავით, თითქოს ისე მითხრეს, თქვენიანები გვყავს. ოთხი კაციო და მარტო ხარო და შენთან შემოვიყვანთო და მეთქი შემოიყვანე. ოთხი ახალგაზრდა ბიჭი არ შემოიყვანეს, შემოიტანეს და დადეს. სისხლში შემოხეული ყველაფერი და სისხლში აი ვეცი ეხლა ნუ ახალგაზრდები იყვნენ, მივხვდი, ვეცი ეხლა ამას სულ ყველას რაღაც ეხლა უწმინდავ რაღაც ისე ისე. ერთს ვუყურებ და მეთქი მე ცნობი მეთქი და ვინა ხარ მეთქი. ნიკო ვარ გია ბიძია ვარ, ჩემი მეზობელი. მეტა სართულზე ვიცხოვრებ, მთელი ცხოვრება რომ მხვდება გამარჯვებაზე და გამიმარჯვებს. აი ვერ ვიცანი ისეთი ნაცემი. მერე გაიყვანეს ეს ბიჭები ისევ სადღაც. აი იქაც სულისმოდა წივილი რაღაცა. აი ესე იყო ეს ჩემი ამბები და რაღაც ეს ამ სტრესებმა და ამათმა ნუ გამოიწვიეს ეს ყველაფერი ალბათ ნუ ეს ჩემი ეს ვიტილიგო, ეს ჩემი ნერვიული დაავადებები და ეს ყველაფერი და ნუ ახლაც არ ვიცი. ეხლა რაც მინდოდა მეთქვა რომ მსხვერპლთან დაკავშირებით. რატომღაც ესე დამკვიდრდა რომ აი მარტო ნიკუშა კვინტრაძე და სულიკო ასათიანი დაიღუპნენ იმ ღამეს. მინდა გითხრათ რომ 26 აი ამ მაისის ამ დარბევას უფრო მეტი ადამიანი შეეწირა და გეტყვით ეხლა ჩემი ახლობლები რამდენიმე ადამიანი სახელები და გვარებით შემიძლია გითხრათ რომლებიც ცოტა ხანში გარდაიცვალა. აი ისე ცემდნენ და ერთ-ერთმა ლექსო ფორჩხიძე იყო ეგეთი, უთხრა რომ მუცელში არ დამარტყათ ბიჭებო, ისა მაქვს ღვიძლი მაქვს დაზიანებული. იმდენი ურტყეს მუცელში რომ რამდენიმე თვეში გარდაიცვალა. ასევე ავთო მეტრეველი. იმდენი ურტყეს, რომ თვენახევარში გარდაიცვალა. დავარქვათ ეს მსხვერპლი იყვნენ ესენი. ერთი კაცი სახელ და გვარს იმისას არ ვიტყვი, იმიტომ რომ ოჯახს არ სიამოვნებს ესე, იმან თავი ჩამოიხრჩო ერთ კვირაში, 26 მაისის. ესენი მსხვერპლი არის, ეს რაც მე ვიცი, იმიტომ ჩემი ნაცნობები იყვნენ ესე. და კიდე რამდენი იყო ეგეთი შემთხვევა? რომ სულიკო და ქონებული ნიკუშა, რო აღლუმი რო ჩაატარეს, იყავ იმაზე, ჯიხურის თავს. ბატონო გია, ეს ორი მსხვერპლი, რომელიც უშუალოდ იქ იყო ჯერ კიდევ ცხედრები ტერიტორიაზე, როდესაც მიშა სააკაშვილი აღლუმს იბარებდა, იქ კონცერტს მართავდა, ხალხს აჯილდოებდა და იყო საზეიმო ვითარება. როგორც ქალბატონი ნონას ვაჟმა დავით ჭიჭინაძემ თქვა, ჩვენი სისხლით მორწყულ რუსთაველზეო სააკაშვილმა კონცერტი გამართა და იზეიმა დამოუკიდებლობის დღე თითქოს ქართველი ხალხის არ იყოს ეს დღე და იყოს მისი, ისე იქცეოდა. ეს ორი ცხედარი თქვენი აზრით ვერ მოასწრეს ტერიტორიიდან გატანა, გადასვენება თუ რატომ შემოდეს იქ ჯიხურზე? თქვენ როგორია თქვენი ვარაუდი? თორე მსხვერპლი გეთანხმებით რომ მეტი იყო. რა ფიქრი მაქვს მათ, ჩემი ვარაუდით რა არის, იცით რომ გათენდა და ვეღარ მოასწრეს ეტყობა, იმიტომ რომ იმის რეცვა დაიწყეს. თვითონ პროსპექტის, იმიტომ ის სულ სისხლიანი იყო ის პროსპექტი და რა ქვია, იმის რეცვა დაიწყეს რაღაცა და ეტყობა რომ გათენდა ვეღარ მოასწრეს და ეფიქრეს მერე ნუ დამთავრდება აღლუმი და მერე გავიტანთო. მე ესე მგონია. დიახ. თორე ეხლა დაავიწყდათ ორი ვერ მოასწრეს გატანა, კი ბატონო. ნუ ალბათ აღლუმის შემდეგ აპირებდნენ გატანას, მაგრამ უკვე ხალხი მოძრაობდა რაღაცა ეს ესეთი ადგილია, ძალიან ხალხმრავალი ადგილია. ჯიხურთან, აქეთ კიდე ჩამოდის, აქეთ მეტროს ის არის. კი ბატონო. მე ესე მგონია, თორე დაავიწყდათ რანაირად ეხლა ცხედრები არის, როგორ დაავიწყდათ. სპეციალურად შემოდეს ალბათ იმ ჯიხურზე, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ვინაიდან ვერ მოასწრეს გადასვენება, რომ აღლუმი ჩაეტარებინა, როგორც თქვენ ბრძანეთ, სავსებით სამართლიანად, ომში წაგებულ უმაღლეს მთავარსარდალს რუსთაველზე აღლუმი უნდა ჩაეტარებინა და შემდეგ გადაასვენებდნენ და იქ შეინახეს დროებით ცხედრები ჯიხურის თავზე. ალბათ შეიძლება და მოსაღამოვდება აღარ იქნება ხალხი, მერე გაიტანენ ალბათ, იმიტომ რომ უკაცრავად, მაგრამ იქ ხო ხრწნას დაიწყებდა ესა და სული ხალხი ძალიან ბევრი იყო, მიხვდებოდნენ ეხლა იქ. ალბათ საღამოს ელოდებოდნენ რომ გაიტანენ. ხო. ალბათ, ნუ ახლა ეს კი ბატონო, ბატონი ირაკლი, ბატონი სოზანი. ბატონო გია, მოგესალმებით, დიდი პატივისცემით, პირველ რიგში, რა თქმა უნდა. გამარჯობათ, შეგვიძლია. ჯანმრთელობას გისურვებთ პირველ რიგში. დიდი მადლობა. აი ამ ორ ცხედართან დაკავშირებით, ხო არ შეიძლება რომ სხვა ვერსიაც არსებობდეს? ანუ ორი მსხვერპლი, ეს ორი მძიმე შემთხვევა დადგა ადგილზევე მიტინგის დაშლის დარბევის დროს, უფრო სწორედ დაშლა სხვა რაღაცა, ეს იყო დარბევა. და იმისათვის, რომ რამენაირად ეს ორი მსხვერპლი გაემართლებინათ, იმიტომაც მერე შემოდეს ამ ჭერზე, რომ სადაც შეიძლება ვერსია ეთქვათ, რომ ესენი აქ იმალებოდნენ, წვიმიანი ამინდი იყო, დენი გადადიოდა კაბელიდან და ამიტომ მათი სიკვდილი დადგა ამ დენის დარტყმის გამო და არა დარბევის დროს მიღებული იმ მძიმე დაზიანებების გამო, რაზეც აქ ერთ-ერთმა მოწმემ ეხლა ისაუბრა. ეს ვერსიაც ხო შეიძლება იყოს, რომ ამათი გარდაცვალება, სწორედ ამათი მოკვდინება გაემართლებინათ ამით, რომ შემთხვევით იმალებოდნენ და დენმა დაარტყა წვიმიან ამინდში. გეტყვით მაგაზე. ნიკუშა იყო ჩვენი უბნელი და ამიტომ ხო რომ გავიგეთ ამბავი ესა რომ ნიკუშა არის დაღუპული და რა, იქ იყო რომ ნახეს ბიჭებმა დაპატიმრებული ნიკუშა ნახეს, ისე რომ ნიკუშა გაიქცა და დაიმალა, ეგეთ მე სულიკოვს არ ვიცნობ სამწუხაროდ. ხო და ნიკუშა ნახეს ბიჭებმა რომ დაპატიმრებული ყავდათ. და თუ დაპატიმრებული იყო, მერე როგორღა გაიქცათ, იმიტომ ვერავინ ვერ გაიქცათ და ახლა მაინდამაინც ნიკუშა გაიქცათ, ხელები გაიხსნა, არ იყო ახლა ნიკუშა დევგმირი. ესე იგი ხელებშეკრული კაცი შემოახვდათ და იქაც მე მგონი ნაპოვნი ხელებშეკრულები იყო. ამიტომ მაგ ვერსიას მე ვერ ვიზიარებ. მე მგონი შეიძლება. მე მგონი ზუსტად ეს თქვა ირაკლი, მეც მოგესალმებით და ჯანმრთელობას გისურვებთ. გამარჯობა. უბრალოდ ეს ხელფეხშეკრული რომ მოკლეს, ამის დაფიქსირება რომ არ უნდოდათ, რა თქმა უნდა, მერე აიტანეს იქ სახურავზე, ამაზეა საუბარი. ეს თქვა ირაკლიმაც. ანუ კი არ იმალებოდნენ, ამის იმიტაცია უნდა გაეკეთებინათ, რომ გაემართლებინათ ამათი ადგილზე მკვლელობა. ერთი თვის შემდეგ რომ მოკვდა და ორი კვირის შემდეგ რომ მოკვდა, ამის მიჩქმალვა რაღაცნაირად შეძლეს სამწუხაროდ. მაგრამ ეს ძალიან ძნელი მისაჩქმალი იყო და ამიტომ აიტანეს იქ. ამიტომ აიტანეს სახურავზე, ვითომ, ესე იგი, დაპატიმრებულები კი არ იყვნენ, იმალებოდნენ და დენის მსხვერპლი გახდნენ. აი ეს არის მთავარი, რომ რა თქმა უნდა ისინი ხელფეხშეკრულები იყვნენ, არც ერთი ადამიანი ისე არ დაუტოვებიათ, ვინც გამოვიდა და ვინც ამბობს, კადრებიც ამაზე მეტყველებს, რომ იქ ნორმალურად გაჩერებული ადამიანი არ ყავდათ, ყველა ძირს ეყარა და ყველა ხელფეხშეკრული იყო. უბრალოდ ამ ცემის დროს შემოაკვდათ ხელფეხშეკრული ძირს დაგდებული ადამიანები. მადლობთ. ბატონო თეგის, დავაკონკრეტებ მაშინ თუ შეიძლება. იცით როგორ იყო, რომ მე გამიკვირდა კიდეც, რომ იმიტომ იქ ასაკიანი ხალხიც, კადრები არსებობს ამის, აი თავგაჩეხილები რო არიან და რაღაცა, რო არ განვითარდა რაღაცა ისეთი პროცესები და მე ხო ყველასი არ ვიცი. ამას ხო ვერც დავამტკიცებთ ჩვენ, თორემ აი კადრები არის, რომ სულ ყველა თავები ქონდათ, სულ ყველას გადაჩეხილი. ხო და ნუ ღმერთმა გადაგვარჩინა, რომ მეტი მსხვერპლი რომ იქ ადგილზე არ მოუვიდათ. და შეიძლება თვითონაც შეეშინათ, იმიტომ რომ სულ ბრძანებები მოსდიოდათ რა, ვიღაცებისგან მოსდიოდათ ბრძანებები. ახლა ასე ქენით, თავიდან იყვნენ გავეშებულები, სახე დაკარგულები იყვნენ დასაწყისში. და შემდეგ უფრო ნელ-ნელა დილისკენ და რაღაცა ნელ-ნელა ცოტა დაწყდადნენ. აი ეს მილიციონერებიც, ეს სპეცნაზელებიც, ეს ისინი სულ ყველანი რა. მერე ცოტა დაწყდნენ, იმიტომ თავიდან ძალიან აგრესიული, აი გავეშებულები იყვნენ, თითქოს რაღაც შუშის თვალებით იყვნენ, აი შეუვალები იყვნენ. რაბა, ნუ თვალზე რომ ახლა მაგალითად ბესიკ ტაბატაძეს თვალზე, აი მიჯრით მიარტყეს და თვალი ამოუგდეს ის რეზინის ტყვიით თუ რაღაც. დაკარგა ბესიკ თვალი იმ ხამეს. ის რაღაცა შეუვალები თვითონაც მე არ ვიცი ვერ ხვდებოდნენ რებს რა სისასტიკის ხარისხს ვამბობ რა. იმიტომ რომ ნუ ახლა მამაკაცებია და ვიცით რომ ახლა დაგდებული კაცის ცემა კიდე რა უბედურებაა ხო, მაგრამ აი სისასტიკის ხარისხზე ვამბობ რომ აი რაღაცნაირად ისეთები იყვნენ რა, შეუვალები იყვნენ რაღაც აი მე მგონი იმიტომ არის რომ აი რო არის რაღაცა ვერსია რომ რაღაცა დალეული ქონდათო თუ გაკეთებული ქონდათო თუ რაღაცა ნორმალური ადამიანი ესე არ მოიქცევა, მე ესე ჩემი აზრი არის ეს. და კიდე კარგი რომ მეტი არის. თქვენ წინააღმდეგ ყოფილა ან საკანში გნებავთ გარდაბანი ბრძანეთ რაიმე ფიზიკური ზემოქმედება? არა, ერთადერთი, ნუ აი ეს ცინიკური დამოკიდებულება იმ მხრივ რომ რაღაცა, ნუ ეხლა კიდე მეორე ჯერ პირველად გამასამართლეს ცოტა ხნით ერთი 8 თვით ადრე, როდესაც პატიმრების წამების საწინააღმდეგოდ 50 კაცი მივედით პენიტენციალურ სისტემაში. და. ვაპროტესტებით ამას, პატიმრების ოჯახებიც ვერ მოვიდნენ, იმიტომ რომ ვიცოდით, რომ ისინიც რომ მოსულნი იმ ღამეს იმ პატიმრებს გადაემართებოდათ იმათი მშობლები ან ოჯახის წევრები რომ გამოჩენილიყვნენ. პირველად მაშინ დამაპატიმრეს და პირველად მაშინ გამასამართლეს. 8 თვით ადრე. ნუ ყველამ ვიცოდით რაც ხდებოდა ხო ციხეებში და როგორი წამება მიდიოდა და რაღაცა, მაგრამ ხალხს ეშინოდა ამის გაპროტესტება. ამაზე ხმის ხმამაღლა ლაპარაკი ეშინოდათ. და ნუ მე მეტი ხა საპროტესტოდ რომ მითხრეს ახლა ნუ პროტესტის იმას რა ვერ ვიდექი ჩემთვის იმ მაშინ მომვარ უცბად ერთი 20 კაცი ჰაერში ამ წელს გამაქანეს სადღაც 24 საათი დამალული ვიყავდით, მერე გამომაჩინეს და მერე გამასამართლეს და ნუ ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა სასამართლოზე და რაღაცა და ნუ მერე თქვეს ნუ აი ნუ ადმინისტრაციული და რაში დანაშაული რო ჩემმა ადვოკატებმა უთხრეს უყუროთ კაცო ნახოთ გელა ნიკოლაიშვილი ჩემი ადვოკატი. მოსამართლემ ისეთი რამე თქვა რომ მე არ მენდომიო პატრულის იმას რომ ვიდეო თვალს არ მენდომიო და ხარ-ხარია დარბაზში. აი მართლა ვიდექი ჩემთვის იმაზე ტროტუარზე და ნუ აი ჩუმად ვიდექით რა რაღა უნდა იმას ექნა პატიმარს აწამო. იმას თავისი არ ეყოფა. პატიმარი არის. კიდე წამება რა უბედურებაა. ჩუმად ვიდექით რა ჩუმი ის იყო აქცია. ტროტუარი არც ქუჩა იყო ჯეტი ვერც გადავკეტავდით, წინ 50-70 კაცი ვიყავ. ეშინოდა. ეს სამინისტროს წინ რომ აქცია იყო, იმაზე ამბობთ, ხო? ეს იყო ქავთარაძის ქუჩაზე, პენიტენციაური სადაც არის. იმის წინ ვიდექით. კი. და ეს იყო თქვენი მეორე პატიმრობა და აქ იყო ცინიკური დამოკიდებულება. მეორე პატიმრობა იყო. კი ბატონო. ბატონი სოზარი. დიდი მადლობა ბატონო გია, ჯანმრთელობას გისურვებთ რომ და მადლობა რომ შეძნელით აი დღეს ჩვენთან ერთად ხართ და მადლობა რომ ასეთი პოზიცია გეკავათ მართლა პატრიოტული და მოქალაქეობრივი ყოველთვის მთელი თქვენი ცხოვრება. უბრალოდ ერთი რამის დაზუსტება, ერთი კითხვა მქონდა ესეთი ხა. წეღან მყავდა ჩვენ დათო ლორთქიფანიძე, რომელმაც ილაპარაკა რომ გასვენებაში, 100-ათიანის გასვენებაში ხალხი ვერ ბედავდა მისვლას, იმიტომ რომ იქ იდგა კამერა და იღებდა ყველა მიმსვლელს. თქვენ კარგად იცნობდით ნიკა კვინტრაძეს, რომლის სურათი გადაღებულია, რომ ცოცხალია, ხელები აქვს შეკრული, ანუ მოკვდა მას, მოკლეს მას შემდეგ, რაც ის უკვე დაპატიმრებული ჰყავდათ. მის გასვენებაშიც იგივე ხდებოდა თუ არა ეგ თქვენ მე მგონი იცით. მე პატიმარი ვიყავი მაშინ და ამიტომ ვერ ვიყავი, ვერც ნიკუშას, აი კიდე დავაზუსტებ, ცოტა ხანში მერე ამას ნიკუშას მამა გადაყვა, ბაბუა გადაყვა. მე გასვენებებში არ ვიყავი, აი სულიკოს იმაზეც საფლავზეც, ხო მე პირადად სულიკოს არ ვიცნობდი, ესე ახლოს არ ვიყავი, მაგრამ ჩავედი, როდესაც გამთავისუფლდი, მერე ჩავედი იქ საფლავზე მის ოჯახთან, მის მეუღლესთან, შვილთან და რაღაცა. ნიკუშას იმაზეც არ ვიყავი მე გასვენებაში, პატიმარი ვიყავი მაშინ. რამდენ ხანს მაშინ ახლა ბატონო? რამდენ ხანს დაყავით პატიმრობაში? სამი დღე ვიყავი. კი ბატონო. მერე მიშვებდნენ. გააგრძელეთ ბატონო სოზარ. მეორეც როცა ვლაპარაკ მაგრამ უბნიდან ვიცი რომ იქ ზეწოლა ნიკუშას იმაზე რო არ იყო, იმიტომ რომ ვიცი რომ ბევრი ხალხი იყო ნიკუშას გასვენებაში. ბიჭებმა ასე მითხრეს უბანში. როგორც ჩანს 26 მაისთან დაკავშირებით ბევრი რამე კიდე იმას უკაცრავად ბატონო სოზარ, იმას გეთანხმებით რომ მეუღლემაც და შვილმაც მითხრა რომ ისო სულიკოს იმაში მე მერე ჩავედი და გავედი საფლავზე, გავედი ოჯახთან ერთად რაღაცა და ნუ ბევრნი ვიყავით ჩასულები რა, საყალო კრებიდან ვიცი რა, 10 კაცი ვიყავით ჩასულები და გვითხრეს ესე რომ შვილებზე მუქარა და ნუ რა ვიცი მეუღლე მოგვიყვა მაშინ რა საშინელი დღეები კაცი მოუკლეს და ნუ იმის ტანა დღეში ჩაუყარეს ეს ოჯახი და შვილებზე მუქარა და რაღაცები და ხმა მოგიღიათ და რაღაცა, ნუ ადგილობრივ ეგენი იქ ცხოვრობდნენ იმერეთში, სოფელი არის. გამავიწყდა სახელი სოფლის ხო? აი ამ პატარა სოფელში ნუ აი მილიციის მისვლა მოსვლა იყო, აი ეს რომ ჩვენ დავეშინებინეთ და დავეტერორებინეთ და რაღაცა და ძირითადად შვილებზე მაწვევდნენ. ქმარი ხო დაკარგიო, ეხლა შვილებსაც დაკარგავ. აი ეს მახსოვს ამ ქალბატონის სულიკოს მეუღლეს. კი. 26 მაისი რო გავიაზროთ ქალბატონო თეა, რამდენიმე ასპექტი არის მნიშვნელოვანი ხა. წეღან ქალბატონმა ნონამაც თქვა გაფრინდაშვილმა და ბატონმა ირაკლი ქადაგიშვილმაც, რომელიც 9 აპრილს იყო მიტინგის წამყვანი, რომ რუსეთის ამ. მთელ საბჭოთა იმპერიაში ყველაზე მკაცრი სპეცრაზმი იყო გამოყვანილი, მაგრამ მათ დაგვიტოვეს გასასვლელი. და დაგვიტოვეს გასასვლელი, ეხლა ჩვენ არ წავედით, მაგრამ მათ არ ჩაუკეტიათ გასასვლელები, ყველა მხარეს ჰქონდა გასასვლელი განსხვავებით 26 მაისისგან. შესაბამისად, 26 მაისს მიზანი იყო არა ვთქვათ მიტინგის ქუჩის გასუფთავება, მიტინგის აღკვეთა, არამედ საზოგადოების დასჯა და დაშინება, რომელზეც ილაპარაკა დათო ლორთქიფანიძემაც, რომელზეც ილაპარაკა ქალბატონმა ნონა გაფრინდაშვილმაც. მე პირადად იმ 9 აპრილს, 1989 წლის 9 აპრილს მე და ჩემი მეგობრები ვიდექით კინო რუსთაველთან, ეს იყო დასაწყისი მიტინგის და როდესაც მოვიდნენ და დაგვიწყეს ცემა, რამდენიმე სპეცრაზმელი მივარდა კინოთეატრ რუსთაველის ფანჯრებს, მინის ფანჯრებს, ჩაამტვრიეს ამ ნიჩბები რო ქონდათ ალესილი და როცა შიგნით შეგვედით, არც ერთი სპეცრაზმელი არ შემოსულა. არათუ შიგნით არ შემოსულან, ეხლა მე და რამდენიმე ჩემი მეგობარი ვიდექით კარებში, რომ ხალხი გარეთ არ გასულიყო და ვიცავდით და ერთ-ერთი გაგვექცა, ანუ მართლა იმ საშინელებას რო ხედავდა ბევრმა ადამიანმა, ვთქვათ, ვერ დაიმორჩილა თავისი გრძნობები და რო გავყევი თუ არა და პირველი დაარტყა სპეცრაზმელმა რუსმა ეს ნიჩაბი და უთხარ მეტი არ დაარტყა, თქო თვითონ მომსცა საშუალება შემეყვანა შიგნით. აი ისინიც კი ეს უსასტიკესი სპეცრაზმი, რომელიც 21 ადამიანი მოკვდა ბოლო-ბოლო, შიგნით არ შემოსულან და განსხვავებით იმისგან, რასაც ბატონი გია ყვებოდა წეღან. დიახ, ბატონი ირაკლი. ერთს დავამატებ, საერთოდ აი ეს ჩახერგვა, ხო? ჩვენ როცა ჯერ კიდევ საღამო ხანი იდგა, ავდექით და გამოუცდელობაც იყო, ხო, მომიტინგეების მხრიდან და ყველა პარლამენტის გარშემო ქვემოთ ჩასასვლელი გზები და რუსთაველი ივერიისკენ რო უნდა წახვიდე, ავტომობილებით და ავტობუსებით გადავხერგეთ. მითომ იმ მიზნით, რომ ყველა მხრიდან არ შემოეტია სპეცრაზმს, ამ საბჭოთა სპეცრაზმს და მერე მახსოვს კარგად მოვიდა თბილისის მერიის ორი თანამშრომელი და ამ კაცმა ესე გვირჩია, უშუალოდ მელაპარაკებოდნენ, რომ ეხლაო თქვენო თქვენივე ხელითო ქმნითო ყულფსო აქო. ეგენი რო თუ წამოვიდნენ შეტევაზეო დასრბევათო, ხალხს გასაქცევი არ გექნებათო, ჭყლეტვა კიდევ უფრო უარესი იქნებაო და საშინელება დატრიალდებაო და მე მაშინ ვუთხარი ბატონ ზვიადსაც, მერაბსაც, რომ მართლა ესეთ რამეს ამბობენ და ცოტა ეჭვი კი იყო, რომ ხო არ გვეუნევიან ამას, იმიტომ რომ ყველა მხრიდან შემოგვიტიოს, მაგრამ ბოლოს მაინც გადავწყვიტეთ, რომ მართლა გასაქანი უნდა იყოს და ან საკმაოდ დიდი რაოდენობა იყო ხალხიც მაშინ შეკრებილი. და კიდე კაი მოვხსენით მაშინ ეს ხელოვნურად ჩახერგილი ქუჩები და ხალხს მართლა მიეცა საშუალება, რომ გაცლოდა იქაურობას, თორემ მსხვერპლი კიდევ უფრო უარესი იქნებოდა რა და საშინელება კიდევ უფრო დიდი იქნებოდა. მეორე ხო და ამას რატო ვამბობთ? ანუ ეს არის ანაბანა, ხო, რომ შენ თუ შლი მიტინგს, ხო? ყოველთვის უნდა მისცე მიტინგს, ასე ვთქვათ, მონაწილეებს გასვლის საშუალება. მეორე კი, აი მაგ ასე გეტყვით კიდევ რა, რომ ესე იგი იყო სხვადასხვა ასაკის ხალხი იყო და ხალხს მართლა უნდოდათ გასვლა. ნუ ახლა რო წამოვიდა ახლა ეს მილიცია გაცო ამ იმებით, ამ ფარებით და ამ ჩაჩქანებით და ამ იმითი, ვიღაცებს უნდოდათ გასვლა და არანაირი წინააღმდეგობა იქ ეხლა ახალგაზრდები კი რა თქმა უნდა შეეწინააღმდეგნენ, რომ ხალხს ქონოდათ რაღაცა ლუფტი მაინც რომ სანამ ამ ხალხს დაეტაკებოდნენ რაღაცა ბიჭებმა გაუწიეს წინააღმდეგობა. ნუ რანაირ წინააღმდეგობას გაუწიეთ ცარიელი ხელებით. აი მაშინ მოხდა როცა ვთქვი რომ ვესოს პირდაპირ აი ესე მიჯრით ეს რო ის მეთქი თვალში ამოუგდეს თვალი. ხო და ხალხს მართლა უნდოდა გასვლა. იქ ასაკიანი ხალხი იყო. კადრებშიც არის ეს ჭაღარა ხალხი თავებგაჩეხილები და ისინი ქალბატონები, ასაკიანი ქალბატონებიც იყვნენ, რა მართლა უნდოდათ გასვლა, მაგრამ ვერ მოახერხეს გასვლა. ვიღაცები, აი ვიც კიდევ რაღაცა იმას აქნეს, ისინი ცემა-ცემაში გაატარეს ხალხმა, აი არ ვიცი როგორ გითხრა. აი ვინც მოახერხა გასვლა, აი ამ იმას, რა ქვია, რკალიდან. იქაც აი ესე სულ ცემა-ცემაში გაატარეს, ნუ რაღაცეები რა. გასაგებია ბატონო გია, ბატონი სოზარი გააგრძელებს. 5 წუთი გვაქვს ჩვენ სამწუხაროდ მხოლოდ თქვენთან სასაუბროდ დარჩენილი, ვინაიდან თქვენ არ გაქვთ მეტი დრო და ამას პატივი უნდა ვცეთ. გასასვლელი იყო უნდა ჩავდე. კი ბატონო და თქვენ მადლობა რომ. თერაპიებს შორის მოიცალეთ და ჩაგვერთეთ. ბატონო სოზარ, ბრძანეთ. კიდევ ერთი ბევრი რამე ჯერ კიდე შესასწავლი და გასარკვევია და გამოსაძებელია 26 მაისთან დაკავშირებით და მათ შორის ერთ-ერთი აი ამ წუთას მომწერა ერთმა ჩვენმა მეგობარმა ადამიანმა, რომელიც იქ იდგა მაშინ და 26 მაისს და ადამიანმა, რომელიც იყო ერთ-ერთი ლიდერი მათ შორის 9 აპრილის აქციაზეც, რომ კიდევ ერთი ადამიანი ნოდარ ცხადაძე ზესტაფონიდან ჩაქოლეს ქაშვეთის ტერიტორიაზე იმ ღამეს, ისიც გარდაცვლილი და ამისი მოწმეები არიან, რომლებიც ამას დაადასტურებენო. კიდევ ბევრი რამე გვაქვს როგორც ჩანს შესასწავლი და ბოლოს კიდევ ძალიან მოკლედ მინდა ერთი ესეთი კითხვა დავსვა. ქალბატონმა ნონამაც, ბატონმა დავითმაც მისმა შვილმა, ბატონმა დათო ლორთქიფანიძემ ყველამ თქვა და ჩვენც ზუსტად ხშირად ვიმეორებთ, რომ აი ესეთი ალყაში მოქცევის მიზანი იყო ხალხის დაშინება, რომ ვერასდროს ვეღარ გაებედათ სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ ქუჩაში გამოსვლა. თქვენ ეთანხმებით თუ არა ამ შეფასებას და მიაღწია თუ არა რეჟიმმა ამ მიზანს, თუ ეთანხმებით იმ შემთხვევაში, თქვენი აზრი უბრალოდ ამ შემთხვევაში? კი, რა თქმა უნდა, ამას ვეთანხმები, იმიტომ რომ მერე ერთი წელი საერთოდ ჩამკვდარი იყო ყველაფერი. ყველას ყველაფრის ეშინებდა. ჩამკვდარი იყო. აი ერთი პერიოდი იყო 2010-ში იყო ცოტა მინელებული იყო პროცესი, აი 2007-ის, 2009 წლის გამოსვლების შემდეგ რაღაცა და 2011 წელს მათ მიაღწიეს მართლა ტოტალურ დაშინებას ხალხის და ჩამკვდარი იყო. ხმის ამოღებისაც ეშინოდათ. აი ეხლა ერთ რამეს გეტყვით რა, ამ ჩემი აქტიურობის გამო, ამ სამოქალაქო აქტიურობის გამო ბევრი პრობლემა შეუქმნელი ჩემს ახლობლებს. მეგობრები იქნება ესა, ეს იქნება, იმიტომ რომ სამსახურებიდან ხსნიდნენ ადამიანს თუ ვინმეს აი მეზობელი რაღაცას ხალხს ეშინოდა ტელეფონზე ლაპარაკის. ხალხს ეშინოდა, ნუ ახ ბიზნესის იმაზე კი არა, უბრალოდ დახმარების პური რომ მოეტანა ჩვენთვის. ეს ერთი ჩემი მეგობრის ამბავი რო გითხარით, ხაჭაპურების გამო მანქანა წარა, კიდე ჩემს ერთ მეგობარს, ჩემ მეგობრის მეუღლეს ჩამოართვეს ესე მანქანა, იმიტომ რომ მოდიოდა მხარს გვიჭერდა იქა. აი იმ ადამიანებს, ვინც მიდიოდნენ, მოდიოდნენ და შექმნეს ეს პრეცედენტი, რომ ერთი წელის შემდეგ ჩამკვდარი იყო ყველაფერი საქართველოში, აი ეს რაღაცა შიში იყო, ტოტალური შიში. ბატონო გია, სანამ დაგემშვიდობებით, თუ შეიძლება ძალიან მოკლედ რომ გვითხრათ, თუ გნებავთ კი თუ არას ფორმით, იმ თეატრში, სადაც თქვენ აგრძელებდით ყველანაირი ჩავარდნის გარეშე საქმიანობას და მოღვაწეობდით. მარჯანიშვილის, კოტე მარჯანიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში. მიშა სააკაშვილის რეჟიმის მმართველობის დროს თუ იყო პოლიტიკა შემოტანილი თეატრში და თქვენ რა კი თეატრის ის პრაქტიკულად ერთადერთი წარმომადგენელი იყავით, ვინც გაბედა და ღიად უპირისპირდებოდა სააკაშვილს, თუ იყო თქვენს წინააღმდეგ რაიმე ტიპის ან შენიშვნა გაცემული, ან გაკიცხვა, თუნდაც მორალური, ან უფრო მძიმე რაიმე ტიპის. თუ გაძლევდნენ თავისუფლებას. ქალბატონო თეა, პირადად მე ვიყავი ამის წინააღმდეგი ყოველთვის, ჯერ კიდევ ეროვნული მოძრაობის პერიოდში, იმიტომ რომ ჩვენები ბევრნი ვიყავით ჩართული ეროვნული მოძრაობის პერიოდში, ეხლა ირაკლის ახსოვს ალბათ ოთარ მეღვინეთუხუცესი, დათო ანდღულაძე, ესენი ჩვენ რუსლან მიქაბერიძე, ესენი ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართულები. რომ თეატრის გარეთ ხდებოდა ეს, რომ თეატრს არ უნდა შეხებოდა ეს. და მე აი სააკაშვილის პერიოდშიც ეს იყო ჩემი პირადი პოზიცია, თუ ვინმე ჩემს გვერდში დადგებოდა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ფიქრობდა ჩემნაირად, მაგრამ ნუერიდებოდა ხალხი. ზოგი ასაკის გამო, ზოგი რა. ერთადერთი რაც მივხვდი მერე და ვგრძნობდი ამას, რომ რაღაცა აი მომახვედრეს იმაში, რომ არსად აღარ უნდა გავჭაჭანებულიყავ. უბრალოდ თეატრიდან ვერ გამაქრეს, იმიტომ ცოტა ძნელი არის ჩემი თეატრიდან გაქრობა. მაგრამ დანარჩენი ყველგან, აი ყველა იმიდან იმას მიქნეს, სადაც ცდილობდნენ. მაგრამ როლებს გაძლევდნენ ჩვეულებრივად თუ? არა, სამწუხაროდ არა, იმიტომ რომ ნუ ერთადერთხელ იყო აი ეს მასთან, წულაძესთან რო ვიმუშავე, ამ ჭოლასთან, მაგრამ ამ ამბების მერე საერთოდ იმასთანაც არა, სხვებთანაც არა და პირადად მეც თემურ ჩხეიძის გარდა არავისთან არ მინდოდა მუშაობა, სიმართლე რო გითხრათ და ამიტომ თემურის სპექტაკლებს ვთამაშობდი. თემურის სპექტაკლების მოხსნა და აკრძალვა ცოტა რთული რამე არის. რთული იყო, კი ბატონო. ახლა კი, კინოდან გამაქრეს, იმიდან გამაქრეს, რა ქვია, ტელევიზიიდან, რაღაც ტელევიზიებში არც მივიდოდი, მაგათ ტელევიზიებში რო რა მინდოდა. მაგრამ როლებზეც იგრძენით ეს, რომ თეატრში როლებს ისე მარტივად აღარ გაძლევდნენ. ეს იგრძენით. კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. გასაგებია. და მერიდებოდნენ, აი თვითონ ურთიერთობაშიც მერიდებოდნენ ძალიან. ნუ მე მესმოდა ესა, ნუ არც იცით რა, მე თვითონ არასოდეს საყიდული არ მithქვამს ჩემი კოლეგებისათვის, რატო ხმა არ ამოიღეთ, რატო არ იმას ქენით რაღაცა, იმიტომ რომ დაპატიმრებული რო ვიყავი, ვერავინ ვერ გაბედა, ხო? ნუ ჩემ ოჯახთან მისვლა ან რაღაცა, რო რაღაცა. ერთადერთი ოთარ მეღვინე თუ ხუცესი რეკავდა თურმე და მე მკითხულობდა, რომ აბა რა შევა ბიჭი, როგორ არის და რო გამოვედი, ოთარი მოვიდა პირველი, ვინც ვნახა. მაგრამ კოლეგა მსახიობები არავინ არ მოსულა ან საფრთხე. არავინ არ დამიდანაშაულებია და აი ნამუსზე აგდებაზე რა სისულელე არის, ხო? საყვედურიც არ მithქვამს, რომ რატო ხმა არ ამოიღეთ. მერე ერთი პერიოდი იყო, რომ რა ქვია, დავდეთ მე და იმან ზაზა პაპუაშვილმა, იმან თავის თეატრში და მე ჩემს თეატრში, რომ ვინც დაჭერილები რო იყვნენ, სოსო იყო სამი თვე ყავდათ პატიმრობაში, არც გარდაცვლილი ჩვენი ჯაჭვლიანი. ნუ კოლეგები ხო ვართ ეხლა კინოებში, ნუ სოსო არ იყო თეატრის მსახიობი, მაგრამ კინოებში ხო და რო ეგება რაღაცა რო იმასაკენ გამოუშვან, იმიტომ რომ ძალიან დალეცილი იყო სოსო მას რო დააპატიმრეს და მერე და ავიღეთ მეორე დღესვე, იმიტომ რომ მივხვდით რომ ხალხს უხერხულ მდგომარეობაში ვაგდებით ხალხს, უნდა ხელის მოწერა ამ იმაზე რა, თხოვნაზე, რომ ეგება გამოუშვათ ხელოვანი კაცია რაღაცა ეს და უხერხულ მდგომარეობაში რომ მივხვდით რომ ვარდებოდნენ ჩვენი კოლეგები, ჩვენ თვითონვე ავიღეთ ეს ფურცლები, რომ არ შევაწუხოთ ხალხი რა. გასაგებია. აი ძალიან ცუდად იყო ხალხი რა. უნდოდათ მხარდაჭერა, მაგრამ ეშინოდა, ჩიში ქონდა. მე მესმის, იმიტომ რომ კი, ეხლა არ ეშინიათ სამაგიეროდ და იმდენად აღარ ეშინიათ, რომ რაღაც და რას დაუჭირონ მხარი აღარ იციან და რას შეეწინააღმდეგონ ისიც აღარ იციან. მორღვეული აქვთ აბსოლუტურად შეგნების რაღაცა ტიპის სისტემა, ღირებულებების იერარქია და ასევე გონიათ, რომ სიტყვა პროტესტი და აქცია თვითონ გამოიგონეს და მანამდე არაფერი არ არსებობდა. ბატონო გია, ჩვენ თქვენი კეთილის მსურველები და პატივისმცემელები ვინაიდან ვართ, ამიტომ დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ ექიმები არ გვინდა გავაბრაზოთ. ჯანმრთელობას გისურვებთ, უღრმესი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ. ეს არ იყო მარტივი, ეს მე შემიძლია ყველას უთხრა, მაგრამ თქვენ ეს გააკეთეთ, იმიტომ რომ როცა საქმე ეხება ბრძოლას, ამ ბრძოლისთვის თქვენ ყოველთვის ხართ მზად. ბრძოლა იგულისხმება იმ ყველაფრის. ყოველთვის აქვს აზრი. კი ბატონო, ბრძოლა ყველაფერი იმის წინააღმდეგ, რაც გულისხმობს საქართველოს როგორც ძირძველი ქვეყნის და მისი ტრადიციების ნგრევას. აი ამ ბრძოლისთვის დიდი მადლობა პრესკომისიას მინდა გითხრა, დიდი მადლობა. მაგარ საქმეს აკეთებთ. რა თქმა უნდა, ჯობდა ცოტა ადრე ყოფილიყო ეს ყველაფერი, მაგრამ ნუ ეხლა მაგარი საქმე კეთდება იმისთვის, რომ ყველამ იცოდეს. მე არა ვარ, აი ეს მინდა დავაფიქსირო ქალბატონო თია რა, რომ აი მაინდამაინც დავიჭიროთ სულ ყველანი, ჩავყაროთ ციხეებში და აღარ გამოუშვათ, დავუხრიტოთ, მოუკლათ იგივე პირობებში ჩავაგდოთ. არა ვარ, მე წინააღმდეგი ვარ. მაგრამ სახელი რო დაერქვას, ამ ადამიანმა ეს დანაშაული ჩაიდინა ქვეყნის წინაშე, ადამიანების წინაშე რაღაცა. და შემდეგ მერე გაცო გამოვაცხადოთ ამნისტია და გამოუშვათ ეს ხალხი, მაგრამ პოლიტიკაში მონაწილეობა, თქვა სტუდენტებთან ურთიერთობა, საზოგადოებრივი ისინი ამ ხალხს ახლა მარტინ ჰაიდეგერს თუ აუკრძალეს გერმანიაში ამხელა ფილოსოფოსს დენაციფიკაციის შემდეგ სტუდენტებთან 15 წლის აუკრძალეს 15 წლით, ხო? ჩვენთან საშინელი ის უბრალოდ ნაცისტური პარტიის წევრი იყო, მეტი არაფერი არ გაუფუჭებია ჰაიდეგერს. მაგრამ ჩათვალა მაშინ იმ ხალხმა. ისინი თავიანთ მომავალზე ფიქრობენ და ჩვენ მომავალზე თუ ვფიქრობთ, რომ მეორეჯერ აღარავის მოუვიდეს თავში ასეთი რამეების კეთება, რაც აკეთა იმ პერიოდის ხელისუფლებამ. ამისთვის არის აუცილებელი. კი ბატონო, გასაგებია, ბატონ გიას დიდი მადლობა, მას სავარაუდოდ დრო უკვე ამოეწურა. ბატონო გია, ისევ ხართ ჩვენთან ერთად, დაასრულეთ წინადადება და დაგემშვიდობებით. გაწყდეთ. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ თქვენს და ჩვენს ქვეყანას. მადლობა, მადლობა. წარმატებები 1 ივნისს თქვენ იქნებით მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე. სპექტაკლი. ვიღაცას რო არ ეგონოს, რომ კარგად არ გვაქვს საქმე, ყველაფერი გვაქვს კარგად. მადლობა ექიმებს და 1 ივნისს ყველას შეუძლია სცენაზე გიხილოთ თემურ ჩხეიძის სპექტაკლში, ხომ ასეა? კი ბატონო, დიდი მადლობა, წარმატებები. კეთილად დაგვიბრუნდით. მადლობა ნახვამდის. ახლა არის 2:20 წუთი, ჩვენ ზუსტად 2 საათზე განვაახლებთ სხდომას. ამიტომ ორს რომ დააკლდება 5 წუთი შევიკრიბოთ დარბაზში და ჩვენ მოусმენთ ბატონ.